ნაციონალური მოძრაობა ბიძნე ივანიშვილის დღევანდელ შეთავაზებას პასუხობს საგანგებო ბრიფინგი მოძრაობის ოფისში რამდენიმე წუთის წინ დასრულდა. ნოდარ ჩაჩუა ისაუბრებს ახლა პირდაპირ ეთერში. ნოდარ, გისმენთ. Დიახსოსო, ნაციონალურ მოძრაობაში უფრო ცოტა ხნის წინ დასრულდა სპეციალური ბრიფინგი და შეიძლება ითქვას, რომ ბიძინა ივანიშვილს ნაციონალური მოძრაობის სახელით პასუხი გაცა პრესპიკერმა ჩიორა თაქთაკიშვილმა და მისი განცხადება იყო აბსოლუტურად იდენტური გუშინდელ განცხადებასთან შედარებით. ჩიორა თაქთაკიშვილი აცხადებს, რომ ნაციონალური მოძრაობა დებატებში ბიძინა ივანიშვილთან და სხვა პოლიტიკურ პარტიასთან დაჯდება მხოლოდ და მხოლოდ ნაციონალური მოძრაობის პრემიერ-მინისტრობის კანდიდატის მანო მერაბიშვილის სახით და ასევე ნაციონალური მოძრაობის პირველი ნომრის დავით ბაქრაძის სახით. ეს განცხადება გააკეთა, რაც შეეხება ბიძინა ივანიშვილის შეთავაზებას იმასთან დაკავშირებით, რომ ნაციონალური მოძრაობის ლიდერი მიხეილ სააკაშვილი დაждდეს კოალიცია ქართული ოცნების ლიდერთან ბიძინა ივანიშვილთან სატელევიზიო დებატებში. ამასთან დაკავშირებით დღეს განცხადება ჩიორა თაქთაკიშვილს არ გაუკეთებია. ერთიანი ნაციონალური მოძრაობის პრემიერ-მინისტრობის კანდიდატი ბატონ ივანო მერაბიშვილი მზად არის მონაწილეობა მიიღოს ამ დებატებში. და ჩვენ ძალიან დიდიმეც გამოვთქვამთ, რომ ბატონი ივანიშვილი არ გაექცევა ამ გამოწვევას, დადებითად გამოეხმაურება წინადადებას და საზოგადოებრივი მაუწყებლის ეთერში, რომელიც უკვე დადებითად გამოეხმაურა პარტიების წინადადებას, მიიღებს მონაწილეობას და დაუპირისპირდება საქართველოს ერთიანი ნაციონალური მოძრაობის პრემიერ-მინისტრობის კანდიდატს ბატონ ვანო მერაბიშვილს. დღესვე ჩიორა თაქთაკიშვილმა აქვე მეორე განცხადებაც გააკეთა, რომელიც ტელეკომპანია მეცხრე აქვს ეხებოდა. ჩიორა თაქთა საუბარია კლიპზე ნაციონალური მოძრაობის მიერ მოტანილ ორ კლიპთან დაკავშირებით. აქედან ერთი, რომელიც ნაციონალური მოძრაობის საარჩევნო კლიპია, გავიდა მეცხრე არხის ეთერში, ხოლო მეორე კლიპზე იმის გამო, რომ კანონთან შეუსაბამო იყო, როგორც თავად არხის ხელმძღვანელობა აცხადებს, კლიპი კანონთან შეუსაბამო იყო, ეს კლიპი მეცხრე არხის ეთერში არ მოხვდა. სწორედ ამასთან დაკავშირებით, სწორედ ამას გამოეხმაურა დღეს პრესპიკერი ნაციონალური მოძრაობის პრესპიკერი ჩიორა თაქთაკიშვილი. მინდა საზოგადოებას ვაცნობო, რომ საქართველოს ერთიანი ნაციონალური მოძრაობა გამოეხმაურა არასამთავრობო ორგანიზაციის საქართველოს არიყიდებას წინადადებას და ჩვენ გადავწყვიტეთ ერთიანი ნაციონალური მოძრაობის სახელით განგვეთავსებინა ის სარეკლამო რგოლი, რომელიც ამ ორგანიზაციის მიერ იყო მომზადებული მეცხრე არხის ეთერში. საზოგადოება კარგად იცის, რომ მეცხრე არხი ეკუთვნის ბიძინა ივანიშვილს. საზოგადოება კარგად იცის, რომ მეცხრე არხი არ არის შორს პოლიტიკური საქმიანობისაგან, მაგრამ ჩვენთვის გასაკვირი იყო, როდესაც მეცხრე არხმა უარი განაცხადა იმ ვიდეო რგოლების განთავსებაზე, რომელშიც კრიტიკული პოზიცია იყო დაფიქსირებული მისი მთავარი მფლობელის, დამფინანსებლის ივანიშვილის მიმართ. მიგვაჩნია, რომ ასეთი საქციელი მეცხრე არხის მხრიდან ძალიან სცილდება იმას, თუ რას შეიძლება ეწოდოს ქვეყანაში ჟურნალისტიკა, სცილდება იმას, თუ რას შეიძლება ეწოდოს დამოუკიდებელი ტელევიზია და მწუხარებას გამოვთქვამთ ამასთან დაკავშირებით. ასევე მოუწოდებთ მეცხრე არხის მართველობას გაითვალისწინოთ კანონის მოთხოვნები, რომელიც ძალიან კონკრეტულ ვალდებულებებს აწესებს, თუ როგორი პირობებით უნდა უზრუნველყოს სატელევიზიო არხებმა წინასაარჩევნო პერიოდში საარჩევნო სუბიექტების მიერ წარდგენილი რგოლების განთავსება. საუბარია კლიპზე, რომელიც ნასარიძის ორგანიზაცია საქართველოს არიყიდებას მიერ არის გადაღებული და რომელიც გუშინ მეცხრე არხის ეთერში ნაციონალურმა მოძრაობამ მოიტანა. ამ კლიპში კანონის შესაბამისად, როგორც მეცხრე არხის დირექციამ გუშინმე გააკეთა განცხადება, არის შავი პიარი მიმართული კონკრეტული პიროვნების მიმართ, ხოლო არ არის მასში მოყვანილი თავად მოძრაობისა და თავად პარტიის ნომერი, ასევე სლოგანი და შესაბამისად ამ კლიპთან დაკავშირებით, სწორედ ეს ამ კლიპზეა საუბარი და ეს კლიპი ტელეკომპანია მეცხრე არხის დირექციამ ასე ვთქვათ არ გაუშვა ეთერში და ამასთან დაკავშირებით გააკეთა განცხადება დღეს ჩიორა თაქთაკიშვილმა. დიდი მადლობა. ნაციონალური მოძრაობის ბრიფინგის დეტალებით ნოდარ ჩაჩუა საუბრობდა პირდაპირ ეთერში.